მარნეულის მუნიციპალიტეტის მერი თემურ აბაზოვი პირველმოადგილესთან ზაურ ტაბადაძესთან ერთად სოფელ ქვემო სარალში იმყოფებოდა, სადაც სასმელი წყლის პროექტი მოინახულა და ადგილობრივ მოსახლეობას შეხვდა. აღნიშნულ სოფელში მერის ხელმძღვანელი პირები წყლის ახალი სისტემის პროექტის დატესტვის დროს აღმოჩენილი ხარვეზების აღმოფხვრის მიზნით მიმდინარე სამუშაოებს გაეცნენ. პროექტის დატესტვის რეჟიმში აღმოჩენილი მცირედი ხარვეზების აღმოსაფრთხილად სამუშაოები აქტიურ რეჟიმში მიმდინარეობს და უახლოეს მომავალში დასრულდება. მარნეულის მუნიციპალიტეტის მერი თემურ აბაზოვი პირადად გაეცნო სოფელში განხორციელებულ და მიმდინარე ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს. შეხვედრას ასევე ესწრებოდნენ შეპესე სოფწყალის დირექტორი ნაბი აბდულაევი თანამშრომლებთან ერთად, საკრებულოს მაჟორიტარ დეპუტატი ქვემო სარალში და მერიის თანამშრომლები. იმყოფები სოფელ ქვემო სარალში რამდენიმე კვირის წინ მათ ქონდათ პრობლემები და გუბერნატორთან ერთად იმყოფებოდი აქ. შესაბამისად მაინტერესებდა ის დავალებები, რომელიც მე მივეცი ჩემ თანამშრომლებს, რამდენად შესრულდა. მინდა გითხრათ, რომ რაღაც ეტაპზე არის შესრულებული და რამდენიმე დღეში იქნება სრულად შესრულებული. ეს პრობლემა ეხებოდა სასმელ წყალს, ასევე გზის რეაბილიტაციას.